ფერმერული საქმიანობის სწორად წარმართვისათვის უამრავი რამ არის საჭირო. ცოდნა, გამოცდილება, რისკების დათვლა, და რაც მთავარია თავდაუზოგავი შრომა კარგი შედეგის მისაღწევად. ემპარტის პროგრამის ფარგლებში, რომელიც ევროკავშირის მიერ ფინანსდება და მისი მიზანი საქართველოში სოფლის მეურნეობის განვითარების ხელშეწყობაა, ბევრი ფერმერული მეურნეობა გაუმჯობესდა. ფინანსურ დახმარებასთან ერთად მოსარგებლეებს სხვადასხვა სახის ტრენინგები უტარდებათ, რაც ეხმარებათ პროდუქციის ხარისხისა და ფასის ზრდაში. ეს ფარგლებში, რომელსაც რაჭა იმერეთში კონსორციუმი ადამიანი გაჭირვება შეახორციელებს, ფერმერის დღე მოეწყო. მესათბურეობითა და მენერგეობით დაინტერესებულ ფერმერებსა თუ კოოპერატივის წევრებს საშუალება მიეცათ სასათბურე და სანერგე სადემონსტრაციო მეურნეობები მოენახულებინათ. სასათბურე მეურნეობა, რომელიც თერჯოლის რაიონის სოფელ ღვანკიჩში მდებარეობს, სხვა სათბურებისაგან იმით განსხვავდება, რომ აქ ბოსტნეული ქოთნებში აქვთ დათესილი. ეს არის დაფინანსებული როგორც სადემონსტრაციო მოდელი და ინოვაციური მოდელი და უნიკალურობა ამის მდგომარეობს იმაში, რომ ბოსტნეული კულტურები განლაგებულია სპეციალურ კონტეინერებში, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ საკვები დანახარჯები სცენარის გაგავითარებისთვის შემული იქნას განსაზღვრული რაოდენობა, რომელიც უშუალოდ ჭირდება საკვებ ამ სცენარის განვითარებას და გვაძლევს ეკონომიას იმაში, რომ ნაკლები დანახარჯებით მივიღოთ უფრო მეტი მოსავალი. დაინტერესებული ფერმერები მოვიყვანეთ, ვაჩვენეთ, ეს არის იგივე სადემონსტრაციო ჩვენება, რომ ნახონ საკუთარი თვალი და ინახონ. სასათბურე მეურნეობაში ესე გამოცდილება მაქვს, 4 წელი მუშაობდი და შესაძლებამისად დაგვემკვირე, რომ გადმომეტანა ეს მოდელი და საკუთარი შემოქმნა ფერმერული მეურნეობა. ქოთნებში ვაწარმოებ პროდუქციას, რომელიც ძალიან ეფექტურია. მეც ვიმყოფებოდი სხვადასხვა ფერმერებთან, გავუზიარეთ ერთმანეთს ცოდნა, გამოცდილება. ძალიან გვადგება ფერმერის დღეები, რომლებიც ტარდება საქართველოს მთელი რეგიონის სხვადასხვა კუთხეებში. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო გავცნობოდი გათბობის ტიპს და ძალიან ბევრი რამე გავიგე კიდე სცენარის კვების შესახებ, დაცვის შესახებ. სასათბურე მეურნეობის გაცნობის შემდეგ ფერმერებმა ბაღდათის რაიონის სოფელ ვარციხეში გადაინაცვლეს. მათ მოინახულეს სანერგე მეურნეობა, სადაც ბოსტნეულისა და ხეხილის ნერგებს კონტეინერებში აწარმოებენ. სათბურში ნერგის წარმოება მიმდინარეობს თანამედროვე ტექნოლოგიებით. თანამედროვე ტექნოლოგია რას გულისხმობს? ეს არის დახურული ფესვთა სისტემით ნერგის წარმოება. ამ შემთხვევაში შეგვიძლია უფრო მარტივად მივიღოთ სარგავი მასალა, ვიდრე ჩვეულებრივად სტანდარტულად ღია გრუნტში სანერგე მასალის წარმოებისას. დაჩქარებულია შედარებით ვეგეტაციის პერიოდი, განსაკუთრებით სასათბურე პირობებში, და ასევე დაჩქარებულია მყნობის ოპერაციების ჩატარების პერიოდი და ხანგრძლივობაც გაცილებით მეტია. შედეგად ვიღებთ ნერგს, რომელიც გაცილებით სრულყოფილია ღია გრუნტთან შედარებით. გაცილებით უკეთესი ნაზარდი აქვს, უკეთესად მიმდინარეობს შეხორცების პროცესი მყნობის შემდეგ და დარგვის შემთხვევაში ვიღებთ უკვე დაჩქარებულად მოსავალს. ფერმერის დღე წელიწადში რამდენჯერმე ეწყობა. ეს არის დღე, როდესაც ფერმერები საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ერთმანეთს ხვდებიან, საკუთარ გამოცდილებას უზიარებენ და ეხმარებიან ერთმანეთს მეურნეობის სწორად მართვასა და განვითარებაში.